წაიღოს ზემოთ. კაი. ამის 27 გრამიანი ვესროლე, ამიტომ დარტყმა საერთოდ არ ქონდა, მაგრამ მძიმე ტყვიაც ვესროლ შეიძლება ამით და დარტყმა არ ექნება საერთოდ. მოკედ ეხლა არ მივალ, არ ავნახავ. გამოსარწყობი ხო არა მაქვს, რამე ცოტა შორს დაიჯი. მოკლედ ეს რულა მოვხსენი და აი ამაზე ვიძახდი, აი ეს პიკატინის თამასა დახორცებული აქვს პირდაპირ ლულაზე რა. ანუ თუ ამას მოხსნით, სამიზნე გაყვება, მაგრამ მერე ამას სად შეინახავთ, რაღაცა სპეციალური ჩასადები გიანთ, პლასმასის არ რომ ვიღაცა არ დაადეს ან რაღაცა რო ეს არ აირიოს. შუშაბანდებთან ცოტა ფრთხილად იყავით. მეორე ლულა დაუყენე. მოკლედ ეხლა ნახეთ, ამას ჭრლები არა აქვს რა მომეჩვენა. მოვხუცე თვალებში კარგად ვერ უყურებ. ეს არის ჩოკი, ეს არის ნახევარჩოკი. ანუ ჭრლები არა აქვს და ზედვე აწერია. მოდი.